გამარჯობა, მე მარიანა ვარ. 6 მარტი შედარებით მშვიდი, მაგრამ კონცენტრაციისთვის ხელსაყრელი დღეა. კარგი დროა დაგეგმვისთვის, დაწყებული საქმეების მოწესრიგებისა და მომავალი ნაბიჯების გააზრებისთვის. ემოციური ფონი სტაბილურია, თუმცა ზედმეტი იმპულსურობა სასურველი არ არის. ახლა პროგნოზი თითოეული ნიშნისთვის. ვერძი. მოთმინება დღეს უფრო მეტ შედეგს მოგიტანთ ვიდრე სიჩქარე. კურო. პრაქტიკული გადაწყვეტილებები ფინანსურ სტაბილურობას გაამყარებს. ტყუები. მნიშვნელოვანი საუბარი შესაძლოა თქვენს გეგმებზე გავლენას ახდენდეს. კირჩხიბი. შინაგან სიმშვიდეზე კონცენტრირდით. ოჯახური საკითხები პრიორიტეტული გახდება. ლომი. თქვენი ავტორიტეტი გაძლიერდება თუ პასუხისმგებლობას საკუთარ თავზე აიღებთ. ქალწული. დეტალების კონტროლი შეცდომების თავიდან აცილებაში დაგეხმარებათ. სასწორი. ურთიერთობებში გულწრფელი დიალოგი საკვირო შედეგს მოგიტანთ. მორიელი. სტრატეგიული ნაბიჯი დღეს მომავალში მნიშვნელოვან შედეგს გამოიღებს. მშვილდოსანი. ახალი იდეა შთაგონებას მოგიტანთ, თუმცა მის რეალიზებას დრო დასჭირდება. თხის რქა. კარიერულ საკითხებში პროგრესი შესაძლებელია თუ ინიციატივას გამოიჩენთ. მერწყული. განსხვავებული ხედვა თქვენს გარემოცვაში ყურადღებას მიიქცევს. თევზები. ინტუიცია გაძლიერებულია, თუმცა ფაქტების გადამოწმებაც აუცილებელია. გახსოვდეთ, მთავარი კარდი განწყობაა. მალე შევხვდებით.